რატო უვლიან კორეელები თავის სახეს აი ესე მზედმიწევნით, რა ვიცი, 7-8 საფეხურიანი მოვლით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. იმიტომ რომ მათ აქვთ აი რაღაც თავისი სილამაზის კულტი. ძირითადად ეს გამოიხატება იმაში, რომ კორეელებს ისედაც საკმაოდ რთული კანი აქვთ, სქელი კანია ჩვენ ევროპელებისგან განსხვავებით. შესაბამისად, მეტი ძალისხმევა უწევთ იმისთვის, რომ თავის სტანდარტებს დააკმაყოფილონ. ზოგი მშობელი იმის გამო, რომ ბავშვი მაგალითად შემდგომში მეტად გავდეს ვიზუალურად ევროპელს, თავის შვილს, როცა ჯერ კიდე პატარაა, უწყებს შეგროვებას თანხის, რომ პლასტიკური ოპერაცია გაუკეთოს მას და შემდგომში, როცა ის გახდება 18 წლის, შეძლოს ამ ოპერაციის გაკეთება, იმიტომ რომ ეს არის გასაღები იმისთვის, რომ მართმა შვილმა იპოვოს კარგი სამსახური, შექმნას კარგი ოჯახი, კარგი, ესე იგი, მთხოვნელი ყავდეს. ნუ ამათ ასეთი კულტი აქვს. ამიტომაც, ჩემო კარგებო, როცა ვხედავთ აი ამ ვიდეოებს, ხო, მოდით გავითვალისწინოთ ჩვენი რეალობებიც, ხო? სულ რო ორი-სამი რაღაცა გამოიყენოთ ამ კორეული კოსმეტიკისთვის, ჩვენთვის საკმარისია, მაგრამ იქ სხვანაირად არის მდგომარეობა, ეს კეთდება სხვა რაღაცისთვის. ამიტომაც გაითვალისწინეთ, ჩემო კარგებო, ეს ჩემი რჩევა თქვენი არჩევანის გაკეთების დროს.